საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი ბეთქილს უკანის მარცხში მსაჯის დანაშაულს ვერ ხედავს. ამის შესახებ საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენელმა ვანო მეგრაბეიშვილმა კოალიცია ქართული ოცნების პრესსპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადების საპასუხოდ განაცხადა, რომლის მიხედვითაც ლონდონის 2012 წლის ოლიმპიურ თამაშებზე შუკანსა და ფრანკ სოფიან მისულის შორის გამართულ ბრძოლაში მსაჯი შუკანის მიმართ უსამართლოდ მოიქცა და მას საქართველოს დელეგაციამ მსაჯის გადაწყვეტილების გასაჩივრებაში არ დაეხმარა. Георги Алексизем ом რამდენიმე პუნქტზე გააკეთა შუკანის განცხადებაზე კომენტარი. პირველ რიგში აღნიშნა, რომ ის დამარცხება იყო აბსოლუტურად სპორტული და იქ საჯებზე გადაბრალება არ შეიძლება. ფედერაცია ვერაფრით ვერ ჩაერეოდა ამ გადაწყვეტილებაში, იმიტომ რომ საჯებთან ერთად შეუძლებელია, ასე რომ შუკანის შეზრალდება არის უსაფრთხო. Георги Алексизем ის ფაქტთან დაკავშირებით ასეთი კომენტარი გააკეთა, რომ ოლიმპიური სოფელი არის ძალიან ძლიერად დაცული, არის უპრეცედენტო დაცვა გარშემო, ყოველი პუნქტი არის გაკონტროლებული, ამიტომ იქ ვინმე შესვლა არაფრიდელ უდიდელ მდგომარეობაში იყო შეუძლებელი. ასე რომ ვინ უნდა შესულიყო და უკანაგანი ხორციელები და შუბანზე არის წარმოუდგენელი. ასევე აღნიშნა, რომ თითქოს შუბანი განსპორტა საიდანაც და ეს არის ჭკუილი, რადგან ისინი ფორმენ ნერვეს დართულზე და იქიდან შესაბამისად ვერცად ვერ გადახდებოდ.